მე 30 წლის ვარ. ამბობენ რომ ამასაკში დროა დასერიოზულდე, რომ მხოლოდ კარიერაზე უნდა იფიქრო. ან დაივიწყო ყველაფერი ოჯახის გარდა. არაფერი მაქვს ოჯახის ან კარიერის საწინააღმდეგო. ეს მოზარდის სამოსიც, დრო ასაკის შესაფერისად დაიწყო ჩაცმა და კმარა ვიდეოების გადაღება ინსტაგრამისთვის. კიდევ ბევრ რამეს ამბობენ, თუმცა სიხარულს, შთაგონებას, სილამაზეს ასაკი არ აქვს. ორი ფლეიმი, სილამაზე როგორც ცხოვრების წესი.